გუშინ ბათუმში აი იმ თუ მთავარი ნაზვის ხე, რაც მოვლენაა პრინციპში ყოველ 25 დეკემბერს. 25 დეკემბერს, თუმცა წინასწარ მახსოვს ბესო რომ შეიქმნა მოლოდინი, გადაიწეოდა ეს თარიღი, იმიტომ რომ აგვიანებდა თითქოს ხო ნაზვის. ნაზვის ხე აგვიანებდა, გაიჭედა პორტში, რთული იყო მერე მისი შემოტანა, მაგრამ როგორც ხედავთ კადრებში პარალელურად თქვენ ახლა ნაზვის ხე საზეიმოდ მაინც აი თუ ჩვეულებრივ ტრადიციულად როგორც ხდება ხოლმე 25 დეკემბერს. ბერსთა ნაძვისხე აი თო ოფიციალური პირების ხელით. რა თქმა უნდა, ყველაფერი იყო საზეიმო, ერთ-ერთი რაც ყოველთვის ახასიათებს ნაძვისხეს ანთებას და ჩვენს ქალაქს არის წვიმა, რომელსაც ალბათ ცოტა შეაფერხა ადამიანები, თუმცა თქვათ ის სლოგანი რომელსაც აქვს ტერიტორიის დეპარტამენტს, ხო, გარეთ კაია, გარეთ კაი იყო გუშინაც და ადამიანებმა ნახეს ეს ყველაფერი პირდაპირ აანთეს ნაძვისხე, მოკლედ ნახოთ როგორ აფასებენ ისინი, გავიკეთოთ. სხვადასხვა ძალიან განსხვავებულია წლევანდელი წლის ნაძვისხე, ძალიან მომწონს და ორიგინალურია. არ ველოდებოდი ეს ლამაზი იქნებოდა. რა თქმა უნდა, ძალიან მომწონს მას და ჩემს შვილსაც და ძალიან სასიამოვნოა ის, რომ ნამდვილი სათამაშოები გინდია წელს ნაძვისხეზე და ნამდვილ საახალწლო განწყობას გვიქმნის. აი, მგონი ნორმალურია და კარგიცაა. მეტი ინოვაცია აღარ ჭირდება ამ ნაძვისხეს ჩემი აზრით. უფრო დიდი ბურთულებით რო იყოს ჩემი აზრით უფრო კარგი იქნება. დღისით ჩემი აზრით სრულიად აკმაყოფილებს ამ მოთხოვნას, რომელიც ამ ემოციას უნდა იწოდოს დადებით საახალწლოს. და ღამით? ღამით ეს ნაძვისხე უნდა ითქვას, რომ სრულიად ჯდება იმ ყველა განათებაში, რომელიც მოედანს, ესე თქვათ, ანათებს, ახალისებს, ამას ემატება მუსიკა, საახალწლო ეზო, შესაბამისად ჩემი აზრით, ესე თქვათ, კარგ განწყობას თავის კონკრეტულ ცენტრს უძებნის და მერე ავრცელებს თლიანად მოედანზე. ძალიან დიდი მადლობა. გილოცავთ ამდენ შობა ახალ წელს, გისურვებთ ყველაფერს, ყველაფერს საუკეთესოს, ჯანმრთელობას, ბედნიერებას და რაც თავარია, ნათელ ქვეყანაში ცხოვრებას. თქვენი საყვარელი სანტა. ნაძვის ხე წელს და იგივე პრინციპით არის მორთული, როგორი პრინციპიც არის გამოყენებული ევროპის მოედანზე. დავით დაკავაძეს. თოვლის კარგი იყო ყველაფერი, მაგრამ ეცრამეს თხომ თავრობას. ბავშვს უხარია ეს ყველაფერს კი არის ისას. ხალხს ვიხედო, ეს არის მთავარი საზრუნა. აი ხალხი ნაგვის ყუში ანაზრეულის, ეს იქნება დიდი ბედნიერება. დიდი მოდისი ამ შობა აღაზრდა ზულოსა მთელ საქართველოს და ყველა ქართველს. უკაცრავად, ნაძვის ხე როგორ მოგწონთ? აუ, პასუხე. ლამაზია. ლამაზი ნაძვის ხეა, მოგწონს ძალიან. ნაძვის ხეს უყურებ უბრალოდ. და მოგწონთ? კი. უკეთესი შეიძლება, მაგრამ კარგია. ხე როგორ? ძალიან ლამაზია, მართლა ძალიან ლამაზია, პირველად მომეწონა. მოსაგულეთ ნაძვის ხეს მაინც ჯობია, ყოველთვის. ძალიან საშინელება. ლამაზია. It's very nice. შეიძლება და უკეთესი ყოფილიყო მე ვფიქრობ. ახალი ყოველთვის კაია ქალაქისთვის და მოსახლეობასაც ძალიან მოგწონს სიახლე. აა, ჩაულებრივი. სტანდარტული. ძალიან ლამაზი ნაძვისხე. აა, სტანდარტული. შეცვლით რა იმას დაამატებდით? აუი, კი, სათამაშოებს. ფერები არა, გაცვეთილი. ძალიან ბევრი წითელი. ფრათაშორის აი ოპერატორმა ამ ხეძე გამახვილა ყურადღება, ქანდაკება, ფრინავი ქალის ქანდაკება არის დაფარული და დაჩრდილული. შინდისის გმირების სკვერი პირველად დაიდგა წელს აქ ნაძვის ხე, იმიტომ რომ პირველად გაკეთდა ეს სკვერი წელს. შენობაში უხდება ყველაფერს, ვიცი, შვენის ყველაფერს. და მრავალ ახალწელს დასრულდა სკოლა. კი, კარგია. ნუ პირველად ვიყავით დღეს გამოსვლები, ანუ მეცადინების შემდეგ მოედით აქ, გამომიერეთ ფოტოების გადასაღებად. ყველას მოწონს და ყველას გაუხარდა. მითმეტეს ბავშვებს. ეხლა მითხეს ბავშვებმა, წავიდეთ და ვინახოთ როგორ კარგად წინავსო. ღმერთმა ასე გაგვაბწინოს მთელი საქართველო. კარგია, ნორმალურია. უკეთესი შეიძლებოდა, მაგრამ ლამაზია. უკეთესში რას გულისხმობთ? Ну, უფრო მოცულობი დიდი რო ყოფილიყო. ჩვენელი ნაძვისხეა მართლაც. და დაწორე ბავშვებს მოსწონთ და ახალისებს. და ნამდვილად იგზნობა საახალწლოებრივი ჩვენს ქალაქში. უფრო მაღალი რო იყოს. როგორც ერას მოედანზე იყო დიდი ნაძვისხე. ნავი რა უნდა შეცვალ ნამაზი ნაძვისხეა და მე მგონი არა შესაძლოა ამ პარკს უხდება ყოველ შემთხვევაში როგორი პარკიცაა.